მე რა მემართა მაგი დედავატეკო. ა როგორი გამზადებული მქონა საფინალო ამბავი და აჰა არ მოგსულა და გაიყო, მაგრამ მაგი დედა პირკატა მეცა. აბა პირკატა. კატა და ძაღლი. შენ რა გენაღლება რა? ეხა არ ხუმრობი ხასიათზე და მე მკითხე ერთი. მე არავითარი რეგიონალური კაცო, მე მაგი ნერვები არა მაქვს. რაც მე გერმანია მიყო, ჯერ პაპაჩემს ხო უყო, ახლა მე მიყო. ერთხელაც იქნება ჩვენც უყობთ მაგათ. არა და მართლა რანაირად ვიყავით ბიჭო შემზადებული საფინალო იმისთვის თამაშისთვის ბრაზილია გერმანია. დამტოვა მარტო რაფერ ვითამაშო ფინალში. არაფერს კეთს არ მოიხრი. აი პირდაპირ ეგრე გავაკეთოთ როგორც უნდა. აი ეხლა ხალხო წარმოიდგინეთ გერმანია ბრაზილიის თამაშია, ფინალია და მე და აი ეგ ჩემ ჩიტოვიჩი ვართ კომენტატორები. მუსიკალურად წავიყვან. დედას უტირებ მაგასა. მაგაი მაინც მოვიდა. წავედით.